სოციალურ მედიაში მიყვარს ის, რომ არ არის რუტინა და მუდმივად არის ცვლილებები, განვითარება და კრეატივი. მე ვარ რუსუდან ტეფნაძე, სოციალურ მედია მენეჯერი. ამ ეტაპზე SkillVill-ის სოციალურ მედია მენეჯმენტის კურსს ვასრულებ, თუმცა იქამდე, სადღაც 5 წლის წინ გამიჩნდა სოციალური მედიის მიმართულებით ინტერესი. თანამედროვე ცხოვრებაში ვთვლი, რომ კომუნიკაციები და ბრენდები უშუალოდ უკვე სოციალურ სივრცეში დგავენ ფეხს და ჩემი ბრენდის სოციალურ ქსელებს ვმართავდი მე და უკეთესი შედეგების მისაღწევად და სტრატეგიული მართვისათვის გადავწყვიტე შემესწავლა სოციალური მედია მენეჯმენტი. ვეძებდი, სად ესწავლა და ზუსტად SkillVill-ი აღმოჩნდა ის ადგილი, სადაც გავეცანი სწავლების სტრუქტურას და ჩემთვის მისაღები იყო, რადგან ტარდებოდა ონლაინ, ვიდეო ჩანაწერები ლექციების ასევე დღესაც დევს პლატფორმაზე, რომლის გადახვევაც შემიძლია და შეხსენება თითოეულ ნასწავლის. და თეორიული ნაწილი გადმოგვქონდა პრაქტიკულ ქეისებში, სადაც ვავითარებდით თითოეულ უნარს, თუნდაც იქ ფოტოს დამუშავებას, ან პლატფორმის აწყობას, სტრატეგიის გაწერას და ეს ნაბიჯ-ნაბიჯ მივდიოდი იქამდე, რაც თავიდან მქონდა ჩაფიქრებული. ასევე მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ლექტორებთან კომუნიკაცია. ყოველთვის ხელმისაწვდომები იყვნენ, უკუკავშირი ჰქონდათ, რომ რამდენად სწორად შევასრულე ესა თუ ის დავალება, მეხმარებოდნენ. შევისწავლე ის პრაქტიკული უნარები, რაც არ მქონდა, მაგალითად თუნდაც ის ფოტოს დამუშავება, სტრატეგიული გეგმის შედგენა, დასქეჯუალება, თუნდაც კალენდარში, კონტენტ კალენდრის შედგენა, რეკლამის გაშვებაც. ბრენდის storytelling-ი, სწორ აუდიტორიაზე გასვლა, მოკლედ ყველა ის უნარები, რაც სჭირდება კარგ სოციალურ მედია მენეჯერს. სწავლების პროცესში პარალელურად შევქმენი ჩემი ბრენდი და ის ნასწავლი უნარები გადმოვიტანე და ავაწყე ბრენდის storytelling-ი სოციალურ მედიაში და ვავითარებ ამ ნასწავლ თითოეულ დეტალს. დღევანდელი გადმოსახედით ჩემი მიმდინარე გეგმები მოიცავს, რომ ვმართო ჩემი სტარტაპი და განვავითარო და მიმაჩნია თანამედროვე ცხოვრებაში, რომ ყოველდღიურად იცვლება სოციალური მედია მიმართულება და ნაბიჯ-ნაბიჯ გავყვე და კიდევ უფრო დავხვეწო და განვავითარო ჩემი პროფესია. ასევე ვფიქრობ, რომ ეს პროფესია ვაქციო ჩემს პირად საქმიანობად და ვემსახურო როგორც ადგილობრივ ბრენდებს და სტარტაპებს, ასევე მივაღწიო იმ განვითარებას, რომ ვიმუშაო საერთაშორისო მასშტაბით.